ყოველთვის ვამაყობდი იმით, რომ მე 17 სკოლელი ვიყავი. ეს სკოლა ხომ გამოირჩეოდა მდიდარი ისტორიით, სახელოვანი მასწავლებლებითა და წარჩინებული სტუდენტებით. ჩემი ბავშვობის საუკეთესო მოგონებებიც ამ სკოლას უკავშირდება. არც ერთი დღე არ გამიცდენია, იმიტომ რომ ეს იყო ადგილი, სადაც სწავლის გარდა ვერთობოდით, ვთამაშობდით და ხშირად ვკამათობდით ერთმანეთთან თუ მასწავლებლებთან, თუ კი რომელიმე მათგანს ჩვენგან განსხვავებული აზრი აღმოაჩნდებოდა ნებისმიერ საკითხზე. დღევანდელი ბავშვები ვერ გაიგებენ, თუ რას ნიშნავს იზრდებოდა მეოცე საუკუნის 70-იან 80-იან წლებში პიონერად და კომკავშირულად. თვითონ პირქუშ და ცივ დროშიც მოიპოვებოდნენ მასწავლებლები, რომლებიც თბილი სიტყვითა და გულისხმიერებით ცდილობდნენ ესწავლებინათ ჩვენთვის არამარტო საგანი, არამედ ის მეცნიერებაც, რასაც ცხოვრება ჰქვია. ბავშვობაში შეძენილი ტკბილწარე გამოცდილებები ხომ ყოველთვის თან გვდევს. ჩვენ ვიყავით თაობა, რომელიც 7 ნოემბრისა და 1 მაისის ზეიმებს თავშეყრის დღესასწაულად აქცევდა. ისეთი მასწავლებლების დახმარებით, როგორებიც იყვნენ მანანა მაკასარაშვილი, ნაზი ციკლაური, ლეილა კვაჭაძე, ნაზი სოსელია, თინიკო რიჟამაძე, ლამარა ჩანადირი, ლალი ნემსაძე, ნატო ბაგაშვილი და სხვები. სამწუხაროდ ზოგი მათგანი ცოცხალი აღარ არის და მე დიდი სიყვარულით ვიხსენიებ მათ ჩემს ლოცვებში. დიდი მადლობა ყველა ჩემს ქართულის მასწავლებელს იმისთვის, რომ ჩვენი შემოქმედებითი საღამოები ეძღვნებოდა პატრიოტულ და ისტორიულ თემას და არა საბჭოთა სოციალისტურ იდეებს, როგორც სხვა სკოლებში. ისტორიის მასწავლებლის ლამარა ჩანადირის მიერ მე-6 კლასში ჩამასწავლები იმპერიალიზმის 5 ნიშანი დღემდე მაქვს გონებაში ჩაბეჭდილი და წარმოიდგინეთ, რომ მეხმარება თანამედროვე ფინანსური კრიზისების ახსნაში. ყველაზე დიდი გაკვეთილი, რაც ვისწავლე მე 17 სკოლაში, იყო ის, რომ თუ არ ყავს მდიდარი და გავლენიანი მშობლები, ეცადე შენი სწავლითა და ცოდნით დაძლიო ეს წინააღმდეგობა. ყოველთვის გახსოვდეს, რომ სიმდიდრე შეიძლება გაქრეს, განათლება და სულიერი სიმტკიცე კი ყოველთვის ყველა დაბრკოლებას გადაგალახვინებს. ჩვენმა მასწავლებლებმა ჩაგვინარგეს ის ფასეულობები, რასაც დღემდე ვაფასებ, ის იდეალები, რისის დღემდე მწამს და ის მიზნები, რომელთა ასრულებას დღემდე მნიშვნელოვნად მიმაჩნია. სკოლაში შეხვდები ხალხს, რომლებიც სამუდამოდ დარჩებიან შენს გულსა და გონებაში. ბავშვობის მეგობრობის უშუალო და უანგარო გრძნობა თან გაყვება მთელი ცხოვრების მანძილზე. ჩემი კლასელები და თანატოლები სხვა კლასებიდან დღემდე ჩემს ახლობლებლად მიმაჩნია, მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხანია საქართველოში აღარ ცხოვრობ. აქ განსაკუთრებით უნდა მოვიხსენიო მე 17 სკოლის კოლორიტი კახაშონია, თორემ ამ ვიდეოს მზის სინათლეს არ აღირსებს. სკოლა მხოლოდ შენობაა იმ ხალხის გარეშე, ვინც იქ მოღვაწეობს, მუშაობს და სწავლობს. ისინი უქმნიან სახეს, შტაბერავენ სულსა და სიცოცხლეს უსულო ნაგებობას. მე 17 სკოლა ყოველთვის გამოირჩეოდა თავისუფალი, თანამედროვე და უშტამპავი აზროვნების მასწავლებლებითა და მოსწავლეებით და იმედი მაქვს, რომ ასე იქნება ყოველთვის. მინდა მივულოცო ჩემს სკოლას 50 წლის საიუბილეო თარიღი და ვუსურო, რომ კიდევ დიდხანს ყოფილიყოს მომავალი თაობების აღზრდის მოთავე.